რამდენიმე ფაქტი, სადაც კანონდარღვევის შესაძლო შემთხვევები დაფიქსირდა, მაგალითად თბილ სერვისის საქმე, მიკროავტობუსების საქმე, რომლებიც გახმაურდა კიდევაც. Და ჩვენ ასევე მონიტორინგი გაუწიეთ აუდიტის სამსახურის რეაგირებებს, დავაფიქსირეთ, რომ არის საკმაოდ ხშირად პასიური, განსაკუთრებით ახლა წლიური ანგარიშების მონიტორინგისას იყო დაკავშირებული პირები, რომლებიც არ გამოქვეყნდა. Თავარი ორიენტაცია უნდა იყოს გაკეთებული სახელმწიფო აუდიტის სამსახურზე, მის დამოუკიდებლობას და მიკერძოებულობის უზრუნველყოფაზე და არ უნდა იყოს ეს პოლიტიკური იარაღის მატარებელი ორგანო, არამედ უნდა გახდეს მკაცრად ფინანსური მაკონტროლებელი ორგანო. Იურიდიული პირებისგან შემოწირულობის აკრძალვის შემდეგ ჩვენ დავინახეთ, რომ ბევრი შემოწირული ფიზიკური პირი კავშირში იყო იურიდიულ პირთან, ამათ თუ ინფორმირდა შესაბამისად ამის აკრძალვა ზოგადად კანონმდებლობით იურიდიული პირებისგან შემოწირულობის მიღებისა არ იყო ეფექტიანი, შედეგიანი და შესაბამისად ეს პრობლემა ალბათ უნდა გამოსწორდეს. არასწორად აკეთებდა ინტერპრეტაციას და კარგი იქნება, რომ კანონი უფრო ნათლად აკუთხით გამოკვეთავს კონკრეტულ ვალდებულებებს, რაც გააჩნია სახელმწიფო აუდიტის სამსახურს. შემოწირულობის სოციალური